მაგას თუ არა ინფორმაცია, როდის უნდა ჩატარებული იყო ქალაქის ბიუჯეტის განხილვა? არა. არა, მე კი არა სამწუხაროდ ქალაქში 80%-ს არ აქვს ინფორმაცია. ის კი არა თვითონ თანამშრომლებს არიციან ზოგადად უფროსების გარდა, როდის არის ბიუჯეტის განხილვა და საერთოდ ვინ განიხილავს და როგორ განიხილება და რეგიონებში როგორ ნაწილდება სამწუხაროდ არავინ არის. არა, მე არაფერიც არ ვიცი. არა. Вообще არა. როგორ შეიძლება გაგეგმოთ, როგორ და გავცილებულიყო საქმე? ალბათ ტელევიზია უნდა იყოს, რომ აი ვთქვათ ახაც ხი ტელევიზია იყო და ადრე უყურებდით, ეხლა არ ვიცი. არა, არ მქონია ინფორმაცია. მაგის ინფორმაცია მქონია. ახალციხისა არა და საქართველოს ბიუჯეტის განხილვის და ამ პარამეტრების თაობაზე მქონდა ინფორმაცია და ახალციხისა არ გამიგია. არა, სიარაბარ და არც მაინტერესებს. არანაირი ინფორმაცია არ მქონია ამ შესახებ. როგორ ფიქრობთ, როგორ უნდა გაიგოს მოსახლეობა, როგორ უნდა მიეწოდოს ინფორმაცია რო? ტელევიზიით, რა თქმა უნდა, გადმოცემით. თუ გაიგონ მოსახლეობამ. რო ქონოდა მიხვიდოდით? მივიდოდი.